ბიჭო, ეხლა ნახე რა დავადებინო, ბიჭო, ეხლა ნახე ხო სტარა უქნატო. გადადით, ბიჭო, თავი არ მომაკლებინო. ეხლა უყურე, ბიჭო, რა პატრული მე გადავები, ბიჭო, პატრულმა რა უნდა მიქნას, ბიჭო, ხო არ გავიწყდება ვინა ვარ. თავი არ მომაკლებინო, ბიჭო, ამის მელაპარაკე. დავაი. ოპა, მიმაკრო, ბიჭო, მიმაკრო. აზარიარატო. გადარცე რა ბიჭო რამე სხვაზე, რას უერთი და იგივე ბიჭო, აი რა. აუ, აუ, აუ. წამოიღო. ვა! ბიჭო, პატო. ბიჭო, წო. ბიჭო, წამოიქნებდა უთხდეთ. ბიჭო, ბიჭო, ფთხილოთ, ფთხილოთ. აუ, აუ, ეს მინდოდა. მოქალაქე გადააყენე, მოქალაქე გადააყენე. გადააყენე მოქალაქე. გადააყენე. мама чем сарутха торе мокклау бичо чумат მოგესალმებით ლეიტენანტი თემურ გვარაძე, თქვენი პირადობა და მართვის მოწმობა თუ შეიძლება. გამარჯობათ, პატრული ბიძია. გამარჯობთ. რა ბძანეთ, რა მოგაწოდოთ? პირადობა და მართვის მოწმობა თუ შეიძლება. აი, ინებეთ, ინებეთ. პასპორტი თანა გაქვთ? აქვე ხوار გაჩვენებთ უხერხული, უხერხულია პასპორტი აქვე, რა ვიცი. ძალიან დიდი ბოდიში გეხვეწებით, ბევრი არ გამომიწეროთ რა, ძალიან გქთ. მანქანა ჩემი არ არის, პატრული ბიძი. კანონი ყველას თანაბრად ეხება შევსავამისად სიჩქარის გადაჭარბებაზე 2000 ლარი არის დაკისრებული. კარგი, მალე შევხვდებით, დამელოდეთ. ბიჭო, мама, ჩემი მომკლავს. მე ხატავებიტო. აი, გამომარცხეთ, ინებეთ თქვენი პირადობა. დიდი მადლობა პატრული ბიძა. სათაშორი სულ მინდოდა, ბავშვები და მინდოდა პატრული გამხდარიყავი და ძალიან კანონმორჩილი მოქალაქე ვარ მე სათაშორი. კარგი, აი ჩეკით ინებეთ. კარგად ზამთრობთ. და 30 დღის განმავლობაში შეგიძლიათ გადაიხადოთ. დიახ, აუცილებლად პატრული ბიძია. კარგად იყავით. ფრთხილად იყავით და დაემორჩილეთ ეს ძალიან გთხოვთ. კარგად ზამთრობთ. კარგად ზამთრობთ. ახერა ჩაუტარე ბიჭო. აბა მე რას გეუნებოდი რა პატრული მე ხადავები ჩორნი ვარ ბიჭო გახსოვდეთ წავი და ბიჭო კიდე მიმაკრო აზარი არა 30 დღის გამალობაში შემიძლია გადავმადლოთ რა თქმა უნდა კარგია რომ იცით წესი და კანონი და ძალიან გთხოვთ ფრთხილად კი მე სხვათაშორის კანონმორჩილი მოქალაქე ვარ პატრული ძია ძალიან კარგი ты фикси шевеван ბიჭო რა პერიოდი ვარ თქვენ ეს შენი ორი ასლარი აღარ მინდა ფერი